საჯარო რესში რო გაუყოლა გაეფორმებინა ამ ადამიანებს მიწები, მაგრამ ეს არის წინასაარჩევნო კამპანიის პროცესში მოსყიდვის პროცესი, როდესაც ბლეხებს ეუბნებიან, რომ ხმის სანაცვლოდ გაგიფორმებთ მიწებს. ამის დამადასტურებელი ფაქტი თქვენ ნახეთ, ღამის საათებში მალულად ხელისუფლება აწარმოებს გამომჩევლის მოსყიდვას. დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ეს ადამიანები, რომლებიც ახლა დღეს მოვიდნენ აქ, გამოიყენებენ ამ ფაქტს, გააფორმებენ თავის მიზებს, მაგრამ ხვას მიცემენ ქართულ ოცნებას. ამაში ვარ ღრმად დარწმუნებული. მოსყიდვა ავანტურა პარტიდან მარტია მაინდობა გამომდიე არტინ გამომჩენის მოსყიდვა გამომჩენის ერთად ყველა სოფლის აგეთ ამასაც გამამეცია ხალხი მიცებს. გერი ეს 50 ლარში გაქვია და ერთი ფისუკა кайხო, რატომ ვერ გააფორმე ერთი ფისუკა? ერთი ფისუკა რატომ ვერ გააფორმე? ერთი ფისუკანაც გააფორმებ ერთი ფისუკანი და იმის რა დასაბამი. იმიტომ რომ საჯარო არ გინდა, არ გინდა იქნება რომ